მოგესალმებით შემოერთგულო მაყურებლებო, დღესაც არაბობთ გეთჯეთია ხუთს ჩელოსთან ერთად. Hello, hello, და მეგობრებო, შეხედეთ ჩელოს რა ფორმაცი. ცალთვალა ჩელო. მოკლედ მეგობრებო, ძალიან მაგარი DLC გამოვიდა, აი ძალიან მაგარი DLC მეგობრებო, რომ აი მეტი არ შეიძლება რა. ნახე პროსტა აირაკლი. ეხლა გაჩვენებთ ყველა ფერს მეგობრებო. შეგიძლიათ წარმოიდგინოთ ციკლოპი. აი აქ შევიდეთ. და შეხედეთ მეგობრებო, აი ეს დაამატეს, ამას ეხლა ვიდეოში ვიყიდი რა თქმა უნდა და გაჩვენებთ რა დიჟენია ხდება შიგნით. აქ გადმოხვალთ მეგობრებო, ნახე რა მანქანები არის, შეხედეთ. შეხედეთ სასტავი, უბრალოდ აი დააფიქსირეთ რა. შეხედეთ, ანუ ეს მანქანა ტუნინგდება მეგობრებო. აი ესე სასტავი, მად მაქსი ვისაც გახსოთ, ხო არ გადავდო? ძალიან მაგარი რაღაცები. ძალიან მაგარი. სასტავი დალაიქეთ იმენა ვიდეო. ასე რომ მეგობრებო, აქ თუ ანუ თუ გინდათ რომ ანუ იყიდოთ და თქვენთან დაატონინგოთ და მაგალითად ფული არა გაქვთ, იყიდით მაგალითად, ახლა აი ამქანას იყიდით. უყურე. მისცემთ აი აქ, ანუ როგორ ტუნინგდება სასტავი? ესე. მერე ესე. მაგრამ ფული არის გადასახდელი ძვირი. მერე ესე სასტავე. ასე რომ მანიმანი გვინდა. არა, ეგრე, ეხლა მოდი ჩვენ ვიყიდოთ მეგობრებო, აი ეს. ვიყიდოთ და ავაწყოთ ეხლა. როგორი გვინდა მაგალითად ეხლა ეს, ხო? აბა ნახოთ შენგინით რო რადუჟენია. აი ეს იყო, ეს იმიტომ ეს ძალიან ბერფულს გვართმევს და ზრიანია. ანუ იმას გარაჟს ვყიდულობ ე. აა, ახალი გარაჟი რო არის. აა, ოკეი. აუ, ეს ნახე რა გიჟობებია, ბიჭო. ერთი წამით. აი ეს იყოს მეგობრებო, მოდით. აა, მოიცადეთ. აუ, ეს თუ ეს. აი იყოს ეს, ის ბროძერიანი არის. ლამაზი არის. აა, კიდევ ეს რა ფერი გავაკეთეთ? ნახე, ანუ ფერებს ისვლის შიგნით, ანუ რა ფერი უნდა იყოს? აა, მოდი, აი ეს ფერი იყოს სასტავი. ეს მოვღნიშნოთ. აქ იყოს, მოდი. აა, ეს ფერი. აი ეს ფერი იყოს, მოგვიყვეთ. ფერი რა ნახატები უფრო სწორედ. აქ იყოს, მოდი ეს რა პრობლემაა. ეხლა იმას თუ იმას უკეთებ რემონტს. ხო, ანუ რემონტს უკეთ. აქ ეხლა ანუ დავირჩიოთ პერსონაჟები, მეგობრებო. სამივე ავირჩიოთ, იმიტომ რომ გამოგვადგება. ხო, ეგენი აუცილებელი მექანიკები და ისე. კი. ესაც და გვიჯდება 3, პაჩდი 4 მილიონი რა გააკლია რა, მეგობრებო. და ვიყიდოთ. ეგაც ეგრე სასტავი. ეს რა არის? მეგა პიმ პამ პიმ. ანუ მანქანაც იყიდა უკ თავაზობს. იმიტომ გარაჟი. ხო, ანუ გარაჟი რო ვიყიდეთ. აჰა, მოგვივიდა მესიჯი. ბაზარი არ არის, მანქანა მყავს მეგობრებო, მე ნაყიდი. და იმ მანქანის ტონიკ შემოგთავაზებთ აუცილებლად. პროსტა ეხლა ეს სად იყიდა ერთ წამით, აბა. გადავხედოთ. არა, თვითონ. ხო. აგი ქვევითა მაპზე, სტადიონი ვითქო, აგი. აა, ხო, აგი, აგი, ბიჭო, დაბლა, ხო. შენი არის თეთრი კლუჩი რო ახატია? აა, თეთრი კლუჩი რო არის, ბაზარი არ არის. მოდი ეხლა ჩვენ წავიდეთ, ჩელო. წამო. მოდი წმაო. აი ეს მანქანა მყავს მან მეგობრებო, ნაყიდი. აო რა კაცო. ეხედეთ რა ვიძია პროსტა. ცალთ ცალთვალა ძელა დაჯდა. მაგარი დილსია, ძალიან მაგარი. სასტავ ძაბლომად ფული ჭირდება, აი ძალიან. ეხლა ნახოთ ეს როგორ ტუნინგდება მეგობრებო. ნახოთ. მე მგონი GTA-ში ესეთი ფულიანი არა, ძმაო, არ ყოფილა. არა. ჯერ არა. მაგრამ სხვა წანუ. ჯერ ის არის და მე ის ბაზაბანკი, ანუ ოფისი. ხო, ანუ ფული კი მიდის. სადგა ისო, ლაბი, უღურე ბიჭო. აუ, რა მაგარია და. სტაროა ძმა. სადგა ისო. ბევრი ფული კი მიაქტარა, მაგრამ ღირს ძმა უღურ გამომა და რაღაცა. კი, ძალიან მაგარი ვეშია და აი ძალიან მაგარი. ძალიან მაგარი. და ნახოთ ეხლა მეგობრებო. აუ, რა. აბა. ა, ამას ნახე ეგრევე სразу ჩვენ. ბიჭო, ეს როგორ აუკანაწეული იმენა. ხო, უკან არა, კუდი, კი, ბაზარი არა. აუ, ეხლა არ გაინტერესებს პროსტა როგორი გამოვა, ე? ბიჭო, ხო, ან მე ვერ შემოვალ ანუ შიგნით გარაშში. აი, როგორ არის შეგიძლია? ერთად შევიდეთ. ხო, ხო. და ერთად შევიდეთ. მოიცა ძმა. აუ, რამდენი შესასვლელი აქვს, ბიჭო? ნებისმიერში რომელშიც გინდა. აუ, მოდი შუაში და. აუ, წინედება ის თუ რა. ამახტა. მე ხო არ უნდა დამტოვო. არა, აგე. თვალი როგორ არ გაქვს? მანგარი კაცია. მანგარი კაცია, ჩემი. ოპა, ეს ვინ არის, ბიჭო?
Opa. ეს ა გარემონტებული დაითრიე. ხო, აბა გავარემონტე. ო, ხატა. ნახე, ნახე რა ლამაზია. რა ნახატებია. ის და გადაურე კამან ბიჭო. ანუ ის. Sorry. ე, ხელი გოგო, რა დღეში ხარ? ხელი მომიწერეო, ნახე მოუწეროთ აქ ხელი. ეგარი ბაზარი არა, რა მაგარია ბიჭო, საღონ. და ახალ ანუ ახალ წლებისთვის მეგობრებ კიდე აპირებ რაღაც მანქანების დამატებას, თუ არ ცდები. ეს ნახე ბიჭო, რა ლამაზია. არე, ნაიგარ. ვაიმე. აუ, რა მაგარია ბიჭო. ეს ვინ მოვიდა ბერტი? ეს ვინ ყარი ბიჭო? აუ რა მასტია ჩემ. აუ ეგეთი აჭკები მეც მეკეთა ბიჭო, ხო არ გადააო ნახე. აზმანზია. პროსტა ერთი ლამაზი ქალბატონი ვერა არჩიეს ბიჭო რა. ჩვენ სათხარ ჩელო. მე რა ვუყურებ ამ ყველაფერს მომ მე თოს არა. ეს ნახე ბიჭო. ხო არ გადააო. ეს რა არის ბიჭო? აუ აქ რა მაყუთი წავა ხო არ მეგადავე ბიჭო? ეს მაგარი ძვირიანი ბიჭო. აუ ეს ძალიან ბევრს ლაპარაკობს ხო? შენ რაღაცა როგორ ხარ შენ იღბული იმენ? და როგორ უყურე ბაზარი არ არის რა? თავს უკნე. Get me more sex. Ah, შენი გაცნობა. აბა დავიჭალეთ. მოტოციკლეტის ჯაჭვი. ხო, აბა. ხო, აბა. ტატუ და რამე დიჟენიები, ჩელო და საათი და რამე. ჩაო ბელაო, ე ბელა ქვია. ამას ბელა? ამაკრას რა უყენე უკან ხერხი. აუ, ჩე. მაგარ მაგრა და რევასება ამას ეს. ამას ის. რაღაცინე ძუ. მალე ახლა. Опа, опа, опа. Опа. ვიღაცა მზარი მისცა. ვიღაცა ლაპარაკა. მე იმენა ვათვარიელებს, ეხედე იმენა ჩემი. კარები გამიღო, ხო არ გადაო, ბიჭო. თუ ეს ხალი მიდის. არ ვიცი. ო, ბრონი მომცა. ოპა, ფორმა არა ბრონი რა. ფორმა? ფორმა. ხო, ანუ მანქანის ის. აუ, ჩავიცი ბიჭო. ხო არ გადაო. რა ხდება ბიჭო? როგორ დაიძრა მანქანა? ტონინგს არ ვაპირე მე თუ? არ ვიცი. ალო? არი ვინმე აქე? ოი, მსაწავედი ბიჭო. სათხარ მე ვეღარ ხედავ. ვერც მე ბიჭო. რა? ჰელო? ვა, რაღაც ირთება ე. აა, იქ შეგაგდო არენაზე ბიჭო. ეს რა არის ბიჭო? არა, ნო ნო ნო, არ მიდა, არენა არ მიდა. გამოვიდეთ. მე მინდა ტუნინგი. არა, გამოდი მაგრამ. გამოვედი. მე ტუნინგი მინდა, ხო არ გადაო, ბატონს არენა. ო, მეც გამოვედი. აგე მოვიდნენ ისე ესენი. მოიცადე, მე გარეთ ვარ. ა, შენ შენ გარეთ გაგდო? ხო. აუ, რა სისხლიანია ბიჭო, რა არის? ო, რა ხელ არენა. მე არ შეგიძლია ირა რომ მომიწვი. არ ვიცი, ვიღაც მილაპარაკება ჯერე. აქ ტუნინგდება ჩელო ეგ მანქანა, ნაღლაცი? ხო, კი, მაგ გარაჟში, ანუ მანქანაში რო ჩაჟდები. ხო. მე ამოგიგდებს ეს დააჭირე თუ გინდა გარაჟში შესვლა და დააწვე. ხარ და გარაჟში შედიხ, რა? ო, მოიცა. გარაჟში ცილია კაცი არის იმენა, მაგ გარი კაცი იჭიტება ძაა. ჩემი მანქანა სად არის? ქალბატონო, მომიყვანე თუ შეიძლება, რა? სადა შემძრვალია ბიჭო სადა? ხო მეც მინდა შენ ტუნინგს რო უყურო ბიჭო. ე, მაგ გამოდი გარეთ. ჰელო. ეს ვინ? ეს ვინ არის ბიჭო? ეხინოსათა ხა? ხო ბიჭო. ა მაგარი კაცი იჭიტება. Good car? სომეხია ეგ ბიჭო. გადა მართლა შენო? ხო სომეხია მართლა ბიჭო. ა მათარიელებინებს ანუ რაც ვიყიდე ბიჭო. გუთკარა მაგარი კაცია ძრა. ა ბიჭო რა მაგარია ჩემი. მე აქვა რა გარეთ რა. განუ გამოვალ და შევიდეთ ერთად. რამხელა რაღაც ვიყიდეთ ბიჭო. მაგარი ბიჭო იცი რამხელა. აუ თავის მისიებიც აქვს ამას ბიჭო. ხო აბა. მა აუ რა მაგარია თო.
მა აბა ახე უკვე კომპიუტერი აჰა და მაქედან მგონი ანუ კომპიუტერი და ისინი სადაც და მაქედან აქედან უკვე მისიებს ვირჩევთ ბიჭო ა ხო აგე ხო ეგ სასტა მერე ნელა და ნელა რა დრო და დრო ხუაზე ხო ეგ ბაზარი არაა ძმა მე ხა სად მიდივარ მოიცეს დავათვალიერო სასად არ ვიცი ა აქ საძინებელი ადა ოჩი ოკეთკე ა აქ უკვე დაბლ ჩამოვედი და ჩემი მანქანა რა იქნა ბიჭო გარაში უნდა იყოს წესი სადღაც რომელიმეში რომელშიც შეხვედი აუ რა მაგარია ბიჭო ოკეთკე არენა ანუ რა რა არის და გარაში საით არის ე მე რა უშენ ხარ აუ რა აი აი ბიჭო აი ჩემი ბიბი აი ერთი დავკარგე და ეგარ მოდი ეხლა ეხლა ხო ეხლა შენ შემოგიყვან მოდი ხო გამოგარეთ და აქ ვარ მე მოდი დაჯე ოპა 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 მოდი ძმა ცალტვალა გავი შენ დავაი შედი აბა დავედით აუ ის რა მაგარი კაცია გუთქარა ის ხელოსანი მაგარია მოდი შევიდეთ აქ შედი და ეხლა გარაში გაგვაჩენს მე მგონი აბა ნახოთ ანუ იეგრევის ახელოსნოში გონი არ. ხო და ეხა დაჭი ისე. დაჭი მოიწმეს და ფეის დაჭი. ბაზარი არა, ხო. ოპა, ოპა. აგე მოვიყვანეთ. გუთქარა, გუთქარა მოვიყვანეთ, მოდი. მოიცა მე არ მიჩენეს ჯერ შემოდი. აბა, ბიჭო, იწება ჩელო. ჩელო იწება ძმა. აბა მიდი, ეგ ხედავ. მოიც კარგად შეხედე. აცილები დავაყენოთ. აუ ეს რა კარგად დაგირემონტები აქ. აი, ჯონეთ რა ეწობა რა, მაგრამ მაინტერესებს. ეს ეს რა არის ბიჭო? ეს რე. ხო არ გადაობ ესენი რეებია ბიჭო. აუ, მე გადავიცი ბიჭო. ეს დავაყენ, ყველაფერი ბოლომ დავაყენო. ხო არ გადაობ ბიჭო, ამაზე რომ ვიღაც დაერჭოს ხომ აკუ დაეკრევე. ელო. აუ რა მაგარი ლოლ აუ რა მაგარი დიელსია ბიჭო შეხედე ბიჭო გადაობ ჩე ხერხებს ვაი მე ბიჭო ეს რა არის ხო არ გადაო ეს რა არის აუ მე გადაო ბიჭო ნახე ბიჭო ეს რა არის ჟეშტი რო აკრა კარებზე ნამოსო ვიყო ეს რა არის მაგარი დიელსია ძალიან. მეგობრებო, თუ მოგეწონებათ, სასტავი ლაიქი წვიდეთ და შემდეგი შემდეგი ვიდეოებიც გამოვაკპირდებით. ეს დიელსი და ეს სასტავი, ეს ტუნინგი იმსახურებს 5000 ლაიქს მინიმუმ, სასტავ მინიმუმ. ოპა, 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 მოიცა ეს დავაყენეთ, ხო? გამოვიდეთ. ოპა, ბიჭო. ეს მატორი. ეს ხერხი შედის და გამოდის თუ რა შვები? აზი არა ვარე. რა ვიწევა? თაგი შეიძლება გამოდის. ეს გურჩტელები. ამას უყურე ბიჭო. აუ ეგ დააკენე ბიჭო. ეს დააკენე. ეს გვერდებსე. აუ გვერდებსე მაგარია ბიჭო. აუ გვერდზე დონია ნახე ჩე. აუ გვერდებსე უფრო ჯობია ე. კი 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 გვერდზე დონია იმენა. იმიტომ რომ უკან აშვერილები ისე ინტერნეტზე ასაბარო. კი კი და ძალიან ბევრი ის გამოვა უკვე. აუ რა მაგრად კეთდება. ვაი მე ბიჭო რა მაგარია ბესტია და. ამას უყურე ბიჭო. აუ მე ხედე ბიჭო მანიაკი გამოვიდა. აუ რა ლამაზი არის. ნახე ჩელო. მე ხატავე ბიეს რეები უყენდება ბიჭო. ის დავაყენოთ. აბა ხო არა აქ სიგნალი. აბა აბა. სიგნალები არ მინდა კაც. აი მე ვაფშე აღარ ჩანო არის ესე დაიბრონა მანქანა. ე ის სად არის? ფარები. ფარები შეგა. აგე ფარები. დააზრი რო შეცვალო. ჩემცინებს. ძველი ფარი ბიჭო. ფარებს უყურე ბიჭო. აბა, უკან ყვითლებია წინწითლები იყო წეღან ბიჭო. მოიცდი, მოიცდი, მოიცდი. აჰ, წითლები ბიჭო. აუ ეს წითლები. ეს დავაყენოთ. ხო არ გადაო. ე, აი ეს უკვე ნეონების პონტია. ნეონი ამას რა ვიდი და დუნდა ამანქანას. მოიცა, მაგრამ მე ხარ დაამატეს ნეონებში, არაფერი. აბა, ნა, წითელი ხო არა ნეონი, ამან ნახე უხდება. წითელი არის, ე, მართლა ხო? მართალი. აბა, წითელი შეიძლება მოუ. აგე? აი, წითელი უხდება. ხო, მოდი იყოს წითელი ჯერჯერობით. ხო, ხოაზე ხარ, სისხლის ღრა და რამე ამანქანით მოსული პონტია და წითელი უხდება. ეს რა პონტი არის, ე? ანუ. აი ეს გარედან იმაშრება, ხო?
ფერი ანუ რა. კაპოტი, აა ფერი იცლებოდა მეთქი კაპოტი შეიცვალა. აა მოიცადე დაბლეც ხორა რა. ოჩ ეს ვაფშე შავიო ენ. არა არა. აუ ხატო, არა ის ჟანგიანი უხდება. ჟანგიანი. ეს სახელი დააწერეო ბიჭო. მანქანას ხო თუგინა შეუცვალე რა სახელი მარ ადგენ. თავის სახელი ეცნო და თუგინა შენ სახელს დააწერ რამეს რა ეს ნომერი. მეტი აღარ კეთდება ირან კიდე. არა არა, აქვს კიდე რაღაცები. მოიცადე აბა. ხوار ხატო ბიჭო ძალიან მაგარია. ეს ფერებია ბიჭო. ხატო ბიჭო რა მაგრად გაკეთე. ოპა, რა დაკარბონდა თუ რაღაც ბიჭო. ოე. აუ ფერები აქ ძალიან ბევრია ამას. ხო მარა ფერი როარ იცლებო გარდა. ეს პასატკა. ეს აა დააკდოე. ესე ტურბო. აუ ის როგორ ლაპარაკობს. ეს რა არის? არ ვიცი. საბურავები. მობა. აუ. აა. მეთქი ნიკელები რო გაიჭდა რა ეს ჯობია ირა. ამა ეს ჯობია. ეს ჯობია. მეთქი ნიკელები რო გაიჭდა რა ხდება? ფერი ხوار დაემატა დღეში. ესე. გამოვიდეთ. აი ეს ფარ ის ჩაუბურე. შუშებს ჩაუბურე ხო რა თქვინდა? შიგნით რო ჩანდეს არ ა ამის მოხსნა შეიძლება ბიჭო ხო მაგრამ რომ მოხსნა ისეთი პომპი არა რომ ოპა ხوار ღადაო ბიჭო ეს რა ეს რა არის ჩემი ეს რა არის მე ხატო ბიჭო მაგარია ეს წვეტები რო ქონდა ისიც მაგარი იყო ბიჭო აი ესაც ბესტია და ძალიან მაგარი ეს წვეტები როა. ეს აყრის ზემოთ მანქანებს მაგარ ძალიან. ეს ნახე. ანუ ეს ჩაატრიალებს რა ხუაზე ხარ, ანუ მეკ პონტია მოძრაობს. ფრები უყენდება ბიჭო. რომელი ჯობია ე? ეს თუ ეს? ე ყველა კაია. ყოლეს ძვირი, ყოლეს ძვირიანი არის ესე. ეგ მაგრამ ანუ გააჩნია შენ რისთვის უნდა გამოიყენ. აუ ეს რა ბესტია. ესა გადასაგდება და დასაკმელად მაგარი რა რო დაარტყა ესენი, ესე. ანუ შენ რისთვის კიდე ორი იყოს, ეს იყოს ორივე მაგარი, ეს იყოს ჯერჯერ. ჩონჩხის თავები რო აკნახე ბიჭო წინ. აუ ხატა ოპჩი. ამას უყურე ბიჭო, ამას უყურეები დაადგა მაღლა. ჩემი. შემოთახი შფარები დაამატ, აე. აბა. აუ პული მიოტები დადგა ბიჭო. აი ზევით ხედავ? ზევით პული მიოტები ხო ორი ცალი დადგა. ამას უყურე ბიჭო. საბურავი ნახე. მაგარია ეგ საბურავიე. 25000 ის ხო არ გადაო. ხო აი ხა ბაზარი არა, ხა ძვირი არის მაგარი. რამდენი ჯდება ვაფშე ბიჭო, ამგანი დატონინგება აი. ეხლა გვინდა ჩვენ ფერი. მოიცაბა ერთიე. აუ რა ფარები, ფარები რა ფერი იყო? ახე, შეხედე ჩელო ფარებს უყურე. აუ მაგარია ბიჭო, წითელი იყოს. შეხედე ბიჭო. აუ რა ლამაზებია. წითელი, წითელი, წითელი იყოს ესე. კაროჩე, სად არის ეს? ფერები აქ, ფერებს შევიდეთ. ფერი რა ფერი გავაკეთე მანქანა. ბა თვითონ მანქანის აუ რავი. ეგ უკვე ცოტა უნდა მოხოდო რაღაც ფერები თუ გინდა. ჩვენ ან მას სად ეცვლება ფერები? ფერები ვერ ხვდებითო. აგე ეცვლება ძრავის ფერი, ძრავი ნახ შეიცვალა მწვანე. გარედან ეს მწვანე ეხა გარედან, ანუ გარედან. ამა თვითონ მანქანის ფერი როგორ შეცვალა? ეს იმიტო არ იცვლება, ირა თვითონ მანქანა ფერი რო ჟანგიანი ხავს რა. ხო, თვითონ მანქანა, ბაზარი არა და მაგიტო არ იცვლება. ბაზარია რა. აუ ეს აგე გაშავდა ეხა ძა. ო აი გაშავდა კი. აი შავი უნდა დააყენო მე მგონი და მე შეცვლი ფერს მაგებზე ირა. არა, უფრო ეს არ ჯობია ეს შავი, რა შავი კი არა ის ჟანგიანი, ხო ჟანგიანი. ანუ ვიდი აქ რა საშიში რა. კი კი კი, ეგ იყოს, ეგ იყოს. სხვა კიდე რა არის აქ? აა მოიცადე. შევიდეთ ეს სამი. რა მაგრად მაინტერესებს მანქანებს რას უსავს ბიჭო გვერდზე? დისკები? რომელია? თავისი იყოს ეს. რა, თავისი უხდება, მაგრამ მაგ სტილში ნახე თუ გინდა სხვა. სპორტულები ამას არ მოუხდება, რავი, მე მგონი. ხო, თავისი. ამას უფრო ოფროადის დისკებში უნდა შეხვდე, რა. იმიტომ რომ უხდება, ნახე რაღაც ის არის, რა დიდია.
თავისები უფრო უხდება მე თუ. კი, ნახე მაგრატა აქ ძალიან ძმა. გარჩე იყოს თავისები და გავიდეთ გარეთ, აბა. კი, ლამაზი, ანუ აღარკეთდება მე თუ. არა. მაგრამ მეტი რაღამ უნდა დაუყენდე შენ. მეტი რაღამ უნდა. გარეთ აუ მაგრატ მაინტერესებს რა სიზამს, ანუ მანქანებში. ხატაო, აუ ხატაო. ახი რა არის, ამას შეხედე. შეიძლება ამაში გავგიშდები და ora magari DLC-ა ბიჭო. დავით დაძარი აბა. აბა წავედით. ამას შეხედე ბიჭო. ესენი როგორ ქანაობს, რა შეხედე. აუ ხო არ ღადაობთ ბიჭო. ამას შეხედე, უნდა მოსოვიო. ირა ისროლი აბა. როგორ უნდა ვისროლო? ა კლიკ. აუ ნახე ხტება მაღლა ბიჭო. მოიცა რძამ. ატოტებს ბიჭო. უყურე. მოიცდე. ა ეს როლა ბიჭო. აუ იმენა დამბუძგლა მართლა ჩე. ხუ არ ხადა. მოიცდე, ეხლა უთქვა და გავჩერდეთ ხო? შეხედე, შეხედე. ნახე ჩემი. აბა ეხლა პროცა მანქანას დავეჯა ხო თე? მიდი აბა ხო. ანუ რას იწევს რა? წინ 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 თას. ხადაო, ნახე ბიჭო. აუ შეიძლება ძალიან. უკვიდან დაიჯახი, აბა ირა ეგრო ტრიალე. ან უკანა მხრი, თუ თან თუ მოქმედებს. აუ უკანა მხრით? აი უკან თეთრ თეთრს გაჩერებული. ან მაინტერესებს თუ ფუნქციონირებს ეგრო. შეხედე. გააცრო. გააცრო ეგრევე ბიჭო. დაინახე? ხო ბიჭო. ეგრევე გააცრო ბიჭო. ხატა ოფცმაო. ზან ბესტია და იცან რომ მეტი არ შეიძლება. აბერტე მას ასწავს ე. მიდი აბა. შეხედე ბიჭო. აბა ირა დიდ მანქანაზე თან მიდი წინ. ის იმასთან? ხო აბა. ანუ უკნე დავიჭ. უკნე დავიჭ ხო? უკანა მხრით დაიჭახი აბა. მაინტერესებს თუ დაწრავს. არა, დიდ ძვერა ე. ირა, აბა იწამი მე ჩავალ ირა. და მოტოციკლს ავიღებ აბა და გამოვე ქან. მიდი ბაზარი არა. არა, მოკუტები ე. მოიცა არ გაინტერესებს რა სიზავს. მე რა კაცი ვარ. აუ, პოლიცია მომსდევს ე. ნახე, ფარე, ფარებს უყურე და პოლიციას მოუშო რომ მოიცა. აუ. ნუ მე მომსდევს. არა, უშო, არა, უშო, მეც მომ, მე მომსდევს, მაგრამ შენ არაფერს არ გიზავს. ბესტერ მიშო. აუ, რა მაგარი მანქანაა ეს, ბიჭო. მოტოციკლი მინდა ე, მოიცა, მოტოციკლი სადაა? ეხა აი. დაჯი, თუ გინდა ე გატარე, ანუ გავიაროთ და იქემ ნახო. მოიშო რა შენ პოლიცია. ხო, ხო, დაჯი. ფეხი არ გამეჭრას ქვევით შენ. აუ, ეს რა მანიაკი მანქანა. აუ, GTA-ში ასტაო იმე. ამაზე მაგრად მე DLC აი, მართლა არ გამიწონებია. არ მოგწონებია, ხო? არა, სერიოზულად, ძმაო, ხო არ ხატაო. ხა, იმენა. იმენა მიუში პროსტა რა. აჰა. ხატა. აუ, ის რო დავაყინო წინ ნეტრასიზავს ე. რა, ჩადოთ თუ. მოიც პროსტა მოტოციკლი მაპოვნე ჯერ რა. ანუ არ გაინტერესებს როგორ ის. ბაზარია რა. ეხედე ბიჭო, მე ეკალიანია მა. აბა სალონიე. აუ, პროსტა ის პირველ პერსონაჟი ჩართი აბა. მოიც აბა. შეხედე ბიჭო. ხო არ ხატა. დასეთკილია იმ. აუ მოიხედ ჩემს კე. მოიც აბა, მოიცან. რა მაგარი მასტიხარ უნდა მოსავიხო. მოტოციკლი არ არის გაწყდნენ ბიჭო. მაგრამ თმა ინტერესებს მაგაზე რა. ვაი მე ბიჭო, კიდე რა ვიკიდე. რა ხმაკ? ხო. პოლიცია, პოლიცია რა იკიდო? მოტო, ერთი მოტო ბიჭო, რა გახდა მართლა შე. მოტუნები არ არის? კაროჩე ძალიან მაგარი მანქანაა ძმაო რა. მაგარი. და ძალიან მაგარი დიელს ძმაო. აი ძალიან. უძალიან მაგარია ეს. ეხლა რა, როცა გინდა მოტო ეხლა არ არის ზუსტად. ხო, აი მოტოციკლები მართლა ეხლა არ დადის ბიჭო, გაგიშდები იმენა. გეკონება იცის როკსტარმა. აუ რასაც ვაპი. სად არის ჩემი მოტო? არ არის ბიჭო. ბიჭო რა მაგარი არის, ნახე ჩემ. ძალიან მაგარი მანქანა არის, მაუ, აი ძალიან. არ არის რა. არ არის რა მოტო. სრა, იმენა მანიაკია, მანქანაკი, ცხოველია, უნდა მოსავიყო. ხათა ის ხმალე როაკ წინ ჩარჭაგვილი. აუ, სად გაისროლა ჩემ. მალადეც.
როკსტარს მაო. მადლად. როკსტარს იმენო 10 ქულა. გეტია იხოდება საახალწლოთ. მაგრად მოიხოდა მართლა. აი, სასტიკაც მაო. ბიჭო. ოიცდი. მია შემიძლია მანქანას ფერები შეუცვალო, ჩელო. როგორ? ჩოულებრი მაღაზიაში, ანუ ჩოულებრი მაშო შევიდე. ჩემი შეებს ხო? კი, მე მგონი. წესი. აუ, რა მოუვიდა მას ჩემ. და შენ მანამდე ისმოგდი, შენ მანამდე ისფოძებდე მოტოციკლეტი. მოტო, ხო, კი, კი, კი. მოდი, ხო, წესი უნდა შეგიშვასია. მოდი, აქ ჩამოვსვი. გამოდი. რაღაცი ვარ. და ეხლავებო. აუ, მართლა სასტავი, ეხლა უნდა გაჩვენოთ ეს რაღაცა. დავიდეთ. აუ, რამდენი სიურპრიზები მაქვს თქვენთვის, მეგობრებო. აუ, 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 რა, აუ, რა ქენი, რა შვება ჩემი. და მოტოციკლეტს ვერ პოულა, ბიჭო, ესეთი რამე. ქალბატონო გავიწე თუ შეიძლება, თორე ეკალი გეჭხლება. ეკალი. ეკალი გეჭხლიტება, ქალბატონო, ეკალი გეჭხლიტება, გავიწიო, ჩავიჩოჩოთ რა. ეხლა ნახე, პროსტა რითი უნდა გაგეჭიტო, ე? ეხლა ნახე. რა ყავს? აი ძა, აი ძა. შენ პროსტა მოტო ნახე, შენ პროსტა მოტო ნახე. ეხლა ნახე, რითი უნდა გაგეჭიტო. მოტო თუ ნახე ხო კაი ჩემ ვერ მოტო ვერ ნახე სასტავი ახლა ნახეთ ჩელოცაპირეს მეგობრებო რაღაც პატარა სიურპრიზებს და ასე რომ აუ იმენა სიურპრიზებს ეს დამეო ასე რომ იქნება რაღაც რაღაცეები სასტავი თავარია ლაიქები მოხოდეთ არა არა სასტავი უმენა ლაიქებს იმ აგი სასტავი ვარღად ეხედეთ აი ეს საგაძრე აი ეს ერთი წამით, ერთი წამით, ერთი წამით. ახი ცასავი რეები არის. კაროჩი, ძალიან ბევრი რაღაცები არის. ამაში შემდეგ ვიდეოსთვის მოხვდავთ. ნახე, ბიჭო, რა იმენა, გამოვედი რა სიმპო ვარ ჩემი. მანახე, ვა იყო. აბა, აგეჭელა. რა ვარ? სიგარეტი ვარ გიაც, ვა. მე მოტო ვერ ვიპოვე, ბიჭო. იმენა რა. სასტიკეოი რაღაც გავეჭიტე, ჩე. შედი, შედი რა გარაში უკან. ხო, ერთ წამი, მოვალ ახლა რა. მე მგონი ამ მანქანაზე ფერები შეცვლა შემიძლია, ბიჭო. აქ თუ შემიშვა? აქ თუ შემიშვა, მეგობრებო? წესით შეგიშვებს, იმიტომ რომ ის არის რა. ვითო? მანქანაა ჩოულებრივი, წესით რა. აბა, რა ვიცი, მაგრამ წესით უნდა შეგიშვა. შემიშვი გეხვეწები რა. შემიშვა, ბიჭო. ხო, გადაო, ჩოულებრივი მანქანაა. ვიცი, ვიცი. ეგაც ეგრე. მოტო, ბიჭო, უარ გადაო. ჩეტი ახ ვარ მე გადავა. ოპა შევედი, ჩელო. მოიცე ახლა. მოხოდი. ვიღორა. ფერები, ფერები, ფერები. არა, თუ აქაც იგივე პონტებია. არ შვება? მე ფერი მაგრად უხდება ისე რა გინდა მაგ. არა, შვება, ბაზარი არა, მაგრამ. დენათ. დენათ არა ახლა. წითელი ფერი, წითელი ფერი, წითელი ფერი სად არის? წითელი, წითელი, წითელი. დამით. Jesus Christ. სიყოს. გაბრებო. ეგ არის რა, მე მგონი. რავი რა იმენა მოტო. აუ, იმას ხო მაინ ჯობია რა, გაროჩი. აბა მანახე. ა, ჯერა გამოსულა, ოკეი. რა რა ანუ ისფერი არ არგევა არ დაგვა საერთოდ ის ჟანგი არა დამევასა მაგრა მაგარია იმენა მაგარი მაგარი ფერი აჰა გამოვედი აბა სათხარში ოპა მოიცა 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 აქ ვარ მეც მოტოსვეძებ ოპა წითელი ხუ არ ყავდა მოიცა როგორია მოიცა ნახე ფარებია ვან თუ ეხლა ე მოკვდიბი ელო ალო შერო, შერო მოკვდი, ფული მომცა ბიჭო. გადაო. აა, ფული იყო შენზე დაწესებული? მოიცადე, ფული დაწესებული კი არა, მე რომ მოკვდი. მოიცადე, მოიცადე. მე რატო არ აკვდები, აბა? მოიცი, მე რავი, მე მიეჯახე. აბა მიეჯახე შენც არა. არა, აუ, ზედავედი. კარების წინ მიეჯახე, კარების წინ. აჰა. ხო არ გადაო, ბიჭო. ხო არა. ანუ ჩხლეტავს მანქანა. გადაო, ბეგრევეკო. შენც მოკვდი? ხო, ეხლა კიდე. ანუ მანქანა გჩხლეტავს, ბიჭო. აუ, ეს მართლა სასიკვდილო რაღაცა არის, ეს რა არის, ბიჭო? ძალიან მაგარია, ძმო. მაგარია, მაგარი. ახი, მეგობრებო, რა მონსტრია, დო.
ხო არ ღატაო ბიჭო. რა დამემართა ჩემ. ერთსაგება გა. მოიცადე მანქანით უნდა მივ. აა, ირა უყურე მანქანა როცა ჩამქრალია, ისინი ხერხები შეწე. როგორ? აა, ხერხები შეწეულია, მართალი ხარტო? აბა ჩაჯექიე. მოიცადე ერთსამი. ირა, ვიდება ჩაჯექი და დაკო. ეხლავე, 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 ეხლავე ერთსამი. ეს დავკეტო. აბა ეხლა ხერხები თუ გამოვაე. გამოვიდა ბიჭო. ეს აა ნახიჩი. აბა გვერდზე მოგიდგე მოიცაე. ხوار გააცალ, აბა გადი, გადი ეხლა, გადი. ნახე მანქანა. რა უქნა ნახიჩი. შეხედე. წადააგდო. ეგრევე გატრიალებს ბიჭო. რა სუშვება ბიჭო მანქანა. მოიცა ბოდა გიჭო. ნახე ბიჭო. აო. ნახე რა უქნა ბიჭო. გამოდი, გამოდი, გამოდი. გამოდი, აბა. შეხედე, ბიჭო. ვეღარ მოვდივარ, მიშველე. გავიჭედი. აუ, მანია. ე, აბა დამარტყი, რა დამარტყი, აბა გამოიქრე. ეხლავე, ეხლავე, ეხლავე. აუ, პროსტა ის რას უსვს გვალი, ენიტა. აუ, ხوار ხადაო, ბიჭო. არა, მეგობრო, ეს სხვა დონია რა, იმენ სხვა დონია ეს მანქანა. მანქანა რა დღეშია, ნახე, ბიჭო. არა ბიჭო, არა, დააცალა ყველა. დაიშალა ძმაო. ჩვენიერია ძმაო. იმენა დაიშალა. იმენა მადმაქს მახსენებს რა ეს მანქანა ჩემი რა. ისეთი მანქანები იყო იქაც. ძალიან მაგარია რა, აი ძალიან მაგარი. მაგარი გამეღუნა ბიჭო აქ. დაღარდადის მანქანა. აა საღო, საღო. კიდე მოიცავ ერთ აქ შევიდეთ ერთ წამით. სასტავი, აქეთ გრაფერი არ არის. ო, რა, კაროჩე ეს არის რაც არის მეგობრებო რა. საღო ჯეტია ძმაო. კიდე ბევრი ტუნინგები იქნება სასტავი, თავარია. ლაიქები მოხდეთ მეგობრებო და მოგეწონებათ რა თქმა უნდა. აბა თქვენიცით სასტავი. მოკლედ მეგობრებო, სულ ეს იყო სასტავი. იმედია მოგეწონებათ. თუ მოგეწონებათ რა თქმა უნდა და ლაიქეთ. თქვენი მოსაზრებები დაწერეთ კომენტარში, ანუ მოგწონთ, არ მოგწონთ. ასე და ასე შემდეგ სასტავი. და შევხვდებით მომავალ ვიდეოში, აბა თქვენ. ნახვამდი სასტავი, ლაიქეთ, აუცილებლად. ჩაო, ჩაო. ხერა მანიაკია.